სამოქალაქო საზოგადოებას რაც შეუძლია კერა და რაც აუცილებლად უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში არის ყველა შესაძლო მშვიდობიანი მეთოდი ზეწოლა და დაუმორჩილებლობის გამოცხადება იმიტომ რომ ამის იქით დასასვლელი მართლა აღარ გვაქვს ანუ ეს არის უკანასკნელი წითელი ხაზი ის ისტორიული მონაპოვარი ჩვენი ქვეყნის რაც რავი ბევრი თაობა რისთვისაც იბრძოდა და რაც ჩვენი ქვეყნის ბოლოს და ბოლოს თუნდაც საპარლამენტო კულტურის რაღაც ევროპულ პრაქტიკასთან დაახლოება რასაც რავი პირველი რესპუბლიკიდან მოყოლებული ვცდილობთ ეს ბედნიერი რაღაც წუთი რომ დაგვიდგა ეხლა იმიტომ რომ ვიღაცა ივანიშვილის მონებმა ივანიშვილის წამხედურებით რაღაცეები ვითომ ვერ გაიყვეს და სპექტაკლს გვაყურებინებენ რა თქმა უნდა არავითარ უხლებას არ გვიტოვებს რომ ვიყოთ მოდუნებულები და ეს დანპროექტი თუ ჩავარდება აუცილებლად მიიღებს ივანიშვილი სრულ საყოველთაო დაუმორჩილებლობას რა თქმა უნდა ჩვენთვის საზოგადოებისთვის განსხვავებით ამ არაადამიანებისგან თითოეულ ნებისმიერი ადამიანის ერთი თმის ღერიც არის უნიშნულოვანესი შესაბამისად იმაზე საუბარი რომ რაღაცა იგეგმება ან რაიმე აკედან სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან არის ინიციატივები რომლებიც ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის მშვიდ და ნათელ აწმყოსაც უმომავალს არის სრული აბსურდი თუმცა მეორე მხრივ ეჭვი არ უნდა შეეპაროთ იმაში რომ პარალიზება პიკეტირება დაუმორჩილებლობა იქნება იმ ხელა მასშტაბის რომ უბრალოდ აი ინანებენ კიდე ამ ხელა კრიზისში თავი რატო გავყავით